რუსური ლოგიკა ვიდეო პირველი დადგა ჩვენი დროც. რატომ მოგიყვანეთ სოლად? იმიტომ რომ ლამაზი, ჭკვიანი, მხიარული, პოზიტიური და საჭმელებს. Well, თვალის ოპერაცია მქონდა გასაკეთებელი და ვინც შემხვდა რა. დაპალო, აბა რატომ მოგიყვანეთ სოლად? თვალის ოპერაცია მქონდა გასაკეთებელი. ვერ ხედავდი. კითხვა ნომერი 2. სტილული დაიხჩო. რა არის კაცისთვის ოჯახი მთავარი? რომ ცოლი ყავდეს ბედნიერი, ჯამრთელი და მე კაცის ბედნიერია თავისთავად. გიო, რატო? საჭმელი თუ არა, გინდა ცოლი იყოს, გინდა ის აზრი არ აქვს. ეს ვერ გავაგებინე. კითხვა ნომერი 3. ძალიან ცუდი არის ჯაღაშო. მოკლედ, ეგრევე ეს ვიდეო 5000 ლაიქზე თუ ავა, დავიწყებთ ამ ჩელენჯს, ასე რომ დაალაიქეთ, ახლა და გამოგვიწერეთ.